უბედური შემთხვევა თბილისში ორი დღის წინ პირველი კლინიკური საავადმყოფოს ეზოში შენობის დემონტაჟის დროს მუშა დაიღუპა. ადრილზე მისულ სამაშველო სამსახურს ის უკვე გარდაცვლილი დახვდა. მძიმედაა დაშავებული მეორე მუშაც 34 წლის ელდარ სახელაშვილი ამჟამად კლინიკის რეანიმაციურ განყოფილებაში მკურნალობს. მისი მდგომარეობა სტაბილურია და სიცოცხლის საფრთხე აღარ ემუქრება. ექიმის თქმით პაციენტს ქვედა კიდურები აქვს მოტეხილი. საავადმყოფოში მომხდარზე კომენტარს არ აკეთებენ. რაღაგინდათ ვერ გამიგე. გასაგებია, მაგრამ ადამიანი დაშავებულია და ბუნებრივია ინფორმაცია გვაინტერესებს. ინფორმაცია არაფერი არ შესულა იმის შემდეგ, რაც ელაპარაკა იმან. ხო, მაგრამ როგორია მისი მდგომარეობა, რომ გითხრა შეგიძლიათ? სტაბილურია მდგომარეობა, გონზე ავადმყოფი და კურნალობა უგრძელდება. პირად ექიმს დღეს უკვე ჩამოართვეს ინტერვიუ, დღეს ელაპარაკა პირადმა ექიმმა. ახლა არ არის. მე ვარ მორიგე ექიმი. აა, გასაგებია. ის უკვე წასულია.